რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომი სარბოლო სეზონის ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენისათვის ემზადება. 10 ნოემბერს წრიულ ბოლაში დასკვნითი მეშვიდე ტური გაიმართება, რომლითაც საქართველოს ჩემპიონატი დაიხურება. დახურვის საზეიმო ცერემონიაზე ორგანიზატორები მაყურებელს დაუვიწყარ სანახაობას პირდებიან. Ბოლო ტურში ერთმანეთს ფორმულა ალფას 20 ბოლიდი შეეჯიბრება, რაც შთამბეჭდავი ციფრია, არამხოლოდ საქართველოსთვის, არამედ მთელი ევროპისთვის. Მით უფრო მაშინ, როცა ფორმულა 1-ის ჩემპიონატებში სულ 24 ბოლიდი დგას. Formula Alpha's გარდა შეჯიბრში ლეგენდის ტიპის ამერიკული სპორტული მანქანებით მიიღებენ მონაწილეობას. Ასევე პირველად საქართველოში პროფესიონალ მოტობაიკერებსაც მიეცემათ საშუალება იასპარეზონ საერთაშორისო სტანდარტებით მოწყობილ 4 კილომეტრიან თანამედროვე ტრასაზე. მაყურებლებს პირდებით, რომ ძალიან მაგარ თანახაობას მოვაწყობ. თვითონ მონაწილეებით და მონაწილე მანქანებით იქნება ძალიან მრავალფეროვანი და ძალიან თანახაობრივი. Ანუ ჩვენ მაქსიმალურად მოვიმზადებით, რომ კარგი თანახაობა აქვს. ღონისძიების ორგანიზატორები ავტოდრომზე შეკრებილ მაყურებელს გასართობ შოუსა და ბევრ სიურპრიზს პირდებიან. საავტომობილო შოუს გამართავენ ირანელი მრბოლელები. რიპტერი გოგონაკი გააკეთებს მოცურების კონტროლის სხვადასხვა ილეთს. სპეციალურად 10 ნოემბრისთვის ამერიკიდან ჩამოდის ადამიანი, რომელმაც დაამყარა რეკორდი მსოფლიოში ყველაზე მეტი ავტოდრომის მონახულებითა და ყველაზე მეტ შეჯიბრზე დასწრებით. ჩვენი ტრეკი იქნება 182-ე, სადაც ის შეჯიბრს უყურებს. ქართველი მოტოსტანტერი ანტონ ქავთარაძე კი გრავიტაციის საწინააღმდეგო შოუს დადგამს სხვა ქართველ სტანტერებთან ერთად. კარგი მიზეზია ავტოდრომზე მოსვლა იმისთვის, რომ ერთი დღე გემრიელად გავატაროთ. არის კატეგორიებზე დაინტერესებს ბოლა და ძალიან დაძაბული ბოლა, არის კატეგორიებზე დაინტერესებს ლამაზი შოუ. ამისთვისაც მზად ვარ, ანუ აქ იქნება როგორც ავტომობილებით, ასევე მოტოციკლებით, ასევე საფრენი აპარატებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ბევრი სხვადასხვა ტიპის სანახაობა. ანუ ყველა ადამიანი, ვინც მოვა ტრიბუნაზე, იკოვის თავისთვის კარგი გემრიელ გასართობს. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი. გაყიდული ბილეთებიდან შემოსული თანხის ნაწილი გადაეცემა დიტო ცინცაძის სახელობის საქველმოქმედო ფონდს და ის ლეიკემიით დაავადებული ბავშვების მკურნალობას მოხმარდება. ასე რომ, თუ გიყვართ საავტომობილო სპორტი, ექსტრიმი და ქსურთ, ქველმოქმედებაშიც მიიღოთ მონაწილეობა. 10 ნოემბერს აუცილებლად ეწვიეთ რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომს. ღონისძიებაზე დასესწრები ბილეთის ფასი 5 ლარია.